At first, the FBI were wary of Samuel Little's claim that he killed 93 people. Now, they say they do believe, confirming him as America's most prolific serial killer. 79 წლის სამუელ ლითლი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ყველაზე პროდუქტიულ სერიულ მკვლელად დასახელდა. როგორც ნიუ-იორკ პოსტი ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალურ ბიუროზე დაყრდნობით წერს, კაცმა 93 დანაშაული აღიარა. ლითლმა დანაშაულები 1970-დან 2005 წლამდე პერიოდში ჩაიდინა. მის მსხვერპლთა უმრავლესობას ქალები წარმოადგენდნენ. FBI-მ კაცის დანაშაული 50 შემთხვევაში დაადგინა. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ დანარჩენ შემთხვევებშიც ის არ ტყუის. 2014 წელს ლითლი სამი მკვლელობისათვის გაასამართლეს და სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. სამივე მსხვერპლი ქალი იყო, კაცმა მათ ჯერ სცემა, შემდეგ კი გაგუდა.